ფინთი, ვითი ირთვება და ფინტი შეგისრულებ იზი. შენ ვერ უმკურნალებ ვერავის, შენ არ ხარ დოქტორი, ხარ დოკუმენტი, ხელმოწერით პოზიმენტი, მონუმენტი, რუსთავის ცენტრში დადგმული რაღაც ძეგლი და კაქრები დაგაბრუნება კაპელას გელოდება გარაჟები, მეროჟები, არ გაგიხარდეს აქ მე რო ხვდები, შენი ნათებაა ლამპა, ჩემი ქსენონები, ზებრაზე ვსრიალებ და გჭირდება ხელჯოხები, კეპი კი არ გევასება, შენ უბრალოდ მელოდები მთელი ტექსტი ფილმებზე და ეგონა რო რაშავდა, ეგ მკურნალი ჭირდება რადგან თავად აშავდა, რამე ფილმებს დაგუგლავო რად მინდაო დახარჯვა, ეს ბეზრი შავი კარკასი და აქ უნდა დაგაჯვა, სომეხი ტაქსისტის ვიძე აღარ მოუჭირო, ჩემი მაგრადელი შენ ქაღალდს სრემლებით იტირო, მიგი ნუ არ არის ჩემი სტილი ანატო ვიყვირო, იხილო ნამდვილი კლასიკი ხო ხელზე ილიხინო, ალესილიდან დღეს ვერ გადარჩება წიქარა, კომბლემ ჯოხი გამოთალა ამან ვერსად იხმარა, თან გონია რომ აჯობებ შენ ხარ ბიჭო სიზმარა და ბედის მაძებარი კაცი დღეს დაგრჩება იარა, ბევრი იარა თუ ისევ ცოტა იარა, ბედმა მემარგუნა არსენალი სავსე იარაღი, მაგრამ დღეს ვარ პესეჟე და ვიგებ თასი ჩემი არის, გოჩეტევა ცადა მაგრამ ბიჭო დაგჩაღია კარი, მივასუხე დოქტორ შენთვის კომისარი დარია, ანა თუ გაქვს იმის ძალა რო ჩაბერო გასკდეს, ორი შავი ერთ ოთახში შენთვის ბიჭო ბნელია და წყალქვეშ ღურავინი ან კი თუ რამდენღაც გაძლევს, შენ თუ ეძებ ნამდვილ ჰიპ-ჰოპს და გვარ ჩემო ძამია, ჩემი ფლოუ ეს მოაღვევს სუნელსა რომ მაგია, მე ვარ ამ პროექტის მეფე ჩემი სვლები მატია და ეს მაიკი ეს შეხვდება ხელით გასატანია, არ ხარ გადაფურთხებული შენ ხარ პელეს მოჯმული, კარგად გაბაფულ მარიანას მული კანალიზაციის ნინძობა სულს გევასება კუნი, ხო და აქ სუნი გაიწიე ამერევა გული, კრაუდი დამიგებ არ გიყადრებ თავზე სენი და ვქრები, ოფენზე ჩემს გამოჩაქრა შუქი ერთი ვარ ძმები, ჩემი პანჩით მე განუ ანუ ვერ უძლებს ყვები, თითქოს კაცის მეგობარი ვარ და დავმარხო ძვლები, შემოვედი ცეკვავ dance floor, გავხეთ ეს მაიკია თითქოს მენტოლ, ავიჭიე ჩემიდან მინდა მე რენდო. ეს კარგი სვიჩი იყო ძალიან. და როგორ უნდა გენდონ? ისეთი ბითი გააზრო კვაზიმოდოს გაუსწორდა კუზი, შენი ფლოუ შვიდი ყვავით დადაგიდე ტუზი, ძნერი წამით გამოძღა და აქ მოფრიდა წმუზი, საწაიღე ეკლეობა მწვანე სუპერ რეიტუზი. აა სუპერ მწვანე რეიტუზი კაი იყო ეგ მომეწონა. ხო, ნუ ანუ პირდაპირ რო ვთქვათ რა, ლირიკულად არ მომეწონა, ფლოუები მომეწონა და ხმის ტონალობა მომეწონა ძალიან რა. მაგრამ ნუ პირველი ბეთლია და ლირიკას ეს დახვეწავს, ეგ ყველა დებიუტანტს მოსდის თავიდან რა. ვინც იწყებს, რაღაცნაირად ჭირდება გამოცდილება, რომ დაინახოს სწორად როგორ წერო ფანჩლაინი რა. მე ნებისმიერი დებიუტანტი გაიხსენეთ. მე მგონი პელეს გარდა. პელემ თავიდანვე იცოდა, თავიდანვე კლასი ქონდა, იცოდა როგორ ეწერა პანჩლაინი. ანუ ხო რა, მაგას დახვეწავს იტოგში. დალშე კაი რაუნდია. წავედით დოქზე. პირველი რაუნდი! თაირო ნიჭიერი ბიჭი არის. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ოკეი. ყურადღება ბიტზე არის აკაპელა MC ლირიკული ასასინი მევასება სტელსი სრული პიზდაცი თუ დესლი მაქვს ვერსი და rest in peace bitch აქ ჯორჯი with bestie ვერავინ ვერ მომიძებნე ნუ თუ კადეს მეტი. ქართველი პიმპლეტი რადგან ცხოვრებით ხარ პედი. ლოთხა შენი ბედი ვისთან ჩაგენიშნა ბეთლი. კუას გამოცხადებული 911. აუ ეს არის. ე ოკეი. ჩიტების ავიტარი ჩემი სეტაპი და პანჩი როგორც თამსონი და კარი. სისხლიანი ფლოუ ბარე არის მკვდარი ვიჩიტების ავიტარი. ფლეშის რეფერენსი უმაგრესი. დამჭერი კაპილარი ჩემი დებიუტი შოუ შენი ფასი არის ლარი ბევრი იყო შენნაირი ყველა მისა შავა ბარი. მე ვარ ვეფხის ყაოსანი ბევრი ბოლში გავამწარე. მე ვარ კრუელა დევილი ამას თავი გავაცალე. მე ვარ ექსკურსიის მძღოლი ახლა კლასში ჩავატარე. ია რა გინდა შვილი და ჰას მამი და შვილი არ გაქ ბარი და სტილი უნდა დაგეტო პირი. მე მაქვს თავი და სტილი როგორ ვაკეთო კილი. სანამ უაზრო ტყვირი ვიღაც უნიჭო სირი. რაღაც ტყვი ვაფშე ვიხარ რა გინდა ბატზე. რა ტატუი ვიღაც ვირთხა გვაჟდება ვერ ვაპაუზებ ერთი წამი. გავალაგე ბიტები ბარზე. ბენთენი ვითამურჩხლებს დავიხვენ კლავზე ია ვერ გავიგე ნაცნობობით მოთრეულ ერთი წუთი. ერთი წუთი, ერთი წუთი. სრულიად ერთი წუთი, მეგობრებო. ფლოუ შოუდანკი გაიპერე მუღმისგან და მერე წერე როგორ გარიგებ და პელე შენი ხელმა მკვდარი სხვა და დოგი მელდის როგორც ხელე. შენ ხო ფოკიძი საჭირო არა კაცი ოთახია მოდაცვლია ნოტაზე თან აღმოჩნდები კომაში. ჩემთან ბიჭო შენ რა გინდა სპონსორს ვუგებ ყომარში და თუ დამჭირდა მაშინ სასწორს მოვატყუებ წონაში. არ გაქვს საკუთარი ვნახოთ ვისი ფლოუთი მოხვედი დღეს. მზეს დავწერ და მერე ვხატავ მივიღებ პორტრეტს. შენს გიტყვა მთენს ბევრს ეგონა მომიგებ და ეს მაგრამ ჩემს. ხარ მარტვილელი მარტივად მოგიგებ მოგიღებ ბოლოს რა ეგონა რომ მოვიდა ჭკუა არ აქვს თებოროს შენ ხარ პირი მსხვერპლი ბეთლის თანცდილობ რომ მოწოვო ეგ ადგილიც არც ჩემოვღობო ნაიკი ჯობია პუმასა გიჭდები ფულობზე არავინ დაგიდეს ქულაზე გილა და დოქტორი აბარებს მულას და ლეონ არაყი ამაგრებს ზომას საბაშვილო უნდა გაგამხილო აგიყვანო ხელში და ამ კლავზე დაგაძინო გამოგზარდო წრეში წაგიყვანო განადირო და ამ მეგრელების ხაფანგისგან ნაგარიდო სულ წითელი გიჟი მარტვილელი ავატირო შენ ხარ კამის ცუდი ხმა და მანდილი ხარ თვითონ ტრიო შინაგანი ორგანო ჩანს ხედავ რომ ხარ შიგნაკრავი მღრების ბუნაგში აღმოჩნდა და გადამყავს ნავიკრავი კანით ყავი გავაცალო ამ გემზე თან გავიტანი მითავს კაცი რომ შევჭამო მე მგონი ვარ კანიბალი ვნახე ვიდეო სპონსორებს ითხოვს მოდი კიდეო სიმაღლით დავარდები და დაგვიჭირეთ კიბეო მგონია რომ მან გაქაჩა სფერო ზურგი ბზიდეო შენ ზღუდული უნარი გაქვს საბა მიდი ვიდეო ისე მე ეს წილი ფეხზეც კი არა უშვი აფები და მკიდია შენი ნაამბობი რაღაც ღაპრები სტრესი მოგერევა და ბომჟი ვით სადღაც დათვრები ეს რა დროდაც გამთა წმინდაზე შენთან ერთად მაღლდები აქ მოსვლამდე ნახავდით თუ რამხელა ანძა ისე არ ქნა აგიყვანო დაზე ჩამოგაცვა რა რეაქციებს ცდილობ თითქოს გაგეგება რაცხა დაცხა ბიძე ვიძე გეიხარ და სახეზე და გასხა. ბოლო დამთავრება არ მომეწონა. Overall კარგად იჯდა ბიტზე. ნუ ისევ დიქციის პრობლემა იყო, აი განსაკუთრებით fast flow-ს მომენტში არ მესმოდა ნახევარი რა. მაგრამ რა თქმა უნდა დებიუტისთვის კარგი ბეთლი არის, ყოჩაღ, კადე, კარგი ბიჭი არის ნამდვილად. ტრეკებიც შეგიძლიათ მოისმინოთ, კადესი რამოდენიმე ტრეკიც უდევს რა. ნიჭიერი ბიჭი არის ძალიან. ხო, უბრალოდ აი სტილისტური ფანჩლაინები რაც ბეთლს უხდება იდეაში აკლია რა. ხო, აქ დოქი რა იყო. დოკის ფრისთაილი არის. იო, ვიცოდი რომ აკაპელებს გამიძრევდი და მეგონა რომ ტაჰა ლაინებს დაგაწევდა, მაგრამ ახლა მოგისმინე და ვიცი რომ ტაჰა ამ ყლეობას არ დაწერდა და ჩართე ზიკი. ოკეი, დავაი. ლაიქებს მიარტყით აბა, იქნებ მეტი ხალხი შემოვიდეს. ოკეი, გავაგრძელოთ. ამ რაუნდში ყველა სიტყვას დავუკვირდი ადრიანად, იმიტომ რომ აკაპელა ლაინების დროა. კადე თუა კორლეონე გადავუვლი ბრაზიანად, მომაკვდავი ჭიანჭველა აქეთ სუპერნოვა. პირველი რაუნდის მერე აჯობებდა დაგეძინა, იმიტომ რომ ახლა მართლა ბუქიმენი მოვა. ვატრიალე, ვატრიალე, ნაპას ნოპას გავატარე, შენც ხო იცი ეს ბაზარი საით მიდის გოა. უეჭველათა ყველაზე უცნაური გოუთი, დემონური მოუდი ამ დებილური ფლოუთი. შენაირთან საღადაოდ გამოვედი ლოუქი, კადე არის პოლ ვოკერი მოუწია როუსტი. შენ იცი რო ცარიელი ფლოუები მძულს, ქვეყანაში ოთხი კაცი აწვება თრუსს. ფანტასტიკურ ოთხეულში შეტენვა გსურს, დამანახე რიდი როცა დოქტორი დუმს. წინა ბედზე აგვიხსენი რა კადრე კადე, ტაჰას უკან ჯეი-ჯეის ხელი რომ მიადე, ნათესავი შეარცხვინე ჩმორი ხოდი დადე, სანამ ვინმე შეეხები წინ დადგომა ცადე, თვალი თვალში გაუსწორე თუ მოგინდა ქაჩვა, მეტი ტვინი ამუშავე და ნაკლები მაჯა, რატის ბარში მოგიწია მაგის გამო დაშა, ვეღარაფერს დავამატებ პინომ ისე გაჯვა, შენი სკილი უკვე ვნახე ფრისტაილი როცა იყო მაგის მერე არაფერი აღარ არის საბაზრო, რატის ბარში რო ვიყავით მეც სახელად ფუნთუშიე, მოვიდა და შენზე მეტი ფრისტაილი გააზრო. ბიჭო, ეს მაგრად მაინტერესებს, ეს უნდა ვკითხო რა დოქს, ეს ფუნთუშიე ვინ არის? ანუ ვინმე ის არის ცნობილი ტიპი არის თუ ფუნთუშიე ვინ არის? მართლა მაინტერესებს, ანუ რატის ბარში როა გიგა ეგა ფუნთუში. ოკეი, ოკეი, ბაზარ არ ვიცოდი. ოკეი, კაი. ანიმეზე ფანჩი ბიზე მინდა შევაწვინო, ჩემთვის წერი მწერალი ხარ ხო და დამიძახე შინო, იარაღი მე ვარ განამიწევს მოგიშვირო. რონალდოს გავცემ პასუხს, ვინ თქვა რომ აღარ ვეძმა კაცები, ანუ მე 20 თუ 21 წერ მაგ კომენტარს უკვე და დაიკიდე რა, ანუ ეგ კითხვა ასე ძალიან რატო გაინტერესებს? შენც ხო გყავს ვიღაცეები, მეგობრები, ვისაც ან აღარ ეძმა კაცები, ან ეძმა კაცები, თუ რავი როგორც არის რა. ხო, კარგად ვართ, ისევ, ამიტომ დაიკიდეთ ეგ კითხვა რა. ანუ ვიცი რატო აღარ ვცემ უბრალოდ პასუხს ამ კითხვას, რომ ანუ ჩვენ ჯგუფი. რო გვქონდა რა და ასევე კაქტუსი დავუშალეთ დაახლოებით ერთი წლის წინ, ან უფრო მეტი ხნის წინ და შენ წარმოიდგინე ამ ერთი წლის განმავლობაში ტრიალებს სულ ეგ კითხვა რა. ხო და რავი. ხო, ანუ თუ საქმეს არ ვაკეთებთ ერთად, ეგ იმას არ ნიშნავს. შევაშირო ჰიპ-ჰოპიდან დახსნეს ორი მეფე დავაჭირო. სხვა დონით რო ჩავანაცვლოთ გველი ალ პაჩინო. გარითმე თავში და სახლში და ბავშვი და ტრაკში და ცაში და მთავრდება ბიტი. შითი რაც იწყება, შითი რაც მთავრდება, ბოლოშიც ყოველთვის იქნება შითი. კადე თუ მაჯერებს რომ არის იტაჩი, არავინ არ არის აქ მაგის ჩიტი. ავდივარ მაღლა და ყლეები მღერიან PVP გახადეს მშვიდობის ხიდი. დებიუტი ჩემი რეპში მოვედი და ვრჩები, ხო და სათაფლია გაიჩისა ჩემი ნაბიჯები. იურმალა MC ხარ და ვეღარ შეიცვლები, ხვდები მე უფრო შორს ვიხედები ვიდრე ჯეიმს ვები. თქვენზე ვიკრინჯებით, არაც სვეტში ვიტანჯებით და მე დარტყმას ვიტანჯებით, როცა ბიტზე იგაჯებით. ჩემი უნის მაყუთი ვიტყვილადი ხარ ჯებით, როცა ვაფშე არ სვამ ტღვინოს, მაგრამ პარაგრაფში ხვდები. გეგონა რო არ შემეძლო მებითებს ბაზარი და გაჩვენე რო ეს ყოფილა სულ ელური დოგმა. დაგილოცავ დღეიდან ხარ შენ პირველი კონკურენტი ფლოუს ბიტებზე რომ მოიჭიმა დონკმა რაუნდ. აი ეს იყო finisher line-ი, ანუ რაუნდები აი დაახლოებით ესე უნდა სრულდებოდეს რა. რა თქმა უნდა ლირიკა ისევ უმაღლეს დონეზე, ასევე პანჩები და სხვათა შორის, აი ეხა ეს ბეთლი რო დაიდო, რაღაც კომენტარები შემხვდა, რომ აი Doxo flow არა აქვო და ასე შემდეგ რა. მშვენიერი flow აქვს Dox. უბრალოდ flow switch-ები advanced დონეზე ჯერ არა აქვს განვითარებული და მაგასაც უეჭველი განავითარებს ძმა. აუცილებლად მოხდება ეგ ამბავი რა. და მშვენივრად ის ბიტზე, ანუ ვერ იტყვის იმას ვერავინ, რომ აი off beat ბაზრობს და ბიტიდან ამოვარდნილია რა. ამიტომ არა, ქათმის ფეხი არ მიჭირავს რა, ეს მიჭირავს ხელი. შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ! დოკიდო რა იყო დოკიდო რა იყო ყველა დოკიდო რა იყო. ვიცოდი იბაზრებდი ვისზე, რაზე, განზე და კი არ გირჩევ ხაზზე მე და დაგვარდ ერთად ბანზე გაზზე ფეხი მუდამ მაღალ ფარზე შური გაქვს თვალებში ბარებში სიყალბე ბრუტალი კაცი ხარ გეტყობა სინაზე ვიდექი სცენაზე ვისროდი მწვერვალზე გაგიყრიმავ თულს და დაკიდებ სინაზე პატარა დოკიდა პატარა მთაწმინდა პატარა ჭუჭუა გვიცადით ხელს კიდევ თან აწვალებს სასტიკად აწამებს ბარბერთან ატარებს ნანეშრის ტემპ თიშიმ რაიმედან მოლაპარაკე ღლე გამოგზავნა მთაწმინდაზე ბეთლიო და ეგრევე გამოქანდა ამონათა ჯიუნას ნაწერები გამოფანტა ხუთი წელი იშრომა და ერთი ბეთლით გამოხატა. შენი შედარება დადგმულია დრამა. ჩემ ტრეკებზე სინათლეა სახეში შამა. შამანური ჯადოქრობა თუკი მიმიზი და შარმა შარა გამინათა წყურვალი ვარ ამან კიდევ ჭამა. მელე არის კახელი და შეხარ ისვირი ღამეები გაგითეთ და ვიცი დაგიფხაძილი შენ არ იცი ტრეკის წერა ბიჭო მოგიტყან ბითი და სტუმარი თუ გაგილახე სამით რატო ხარ მშვიდი? არა გაქვს flow არა გაქვს show არა გაქვს ტრეკი და აღარც დადო. ბეთლამდე ვითვლიდი მოვიდა დრო. მთაწმინდის მთვარეზეა გაკნავლო. ეს თვე ამის დასასრული ამის მერე ვეღარ ივლიჩავ. მაზლზე და ვაზელინით ჩავაჭირე მაზლზე და ვაზელინი ტრაკში მიდი შენი საქმე წასულია ჯოკერებით გადაბღიმილ ბითია მკვდარი და ვაძლევ ხაზს ვაკალი ტემბრი და მოგიყვან გაზს წრიპინებ შენ ბაზარს და ვადებ ფანს რომ ბაუნსი ისმოდეს ნაწერში გავს. მე მექნება ყველა ბეთლ არტისტთან რჩევა, რომ აი ეს რაგამაფინ flow, ანუ ეს ტრენდი ხო სქაირესმა წამოიწყო რა. მოდი აწი აღარ გავაკეთოთ არც ერთმა, იმიტომ რომ უკვე ზედმეტი არის აი სადაც მოკლედ არტისტებს ბითის საშუალებას აძლევს, აი ყველგან მოკლედ ამ flow-ს აკეთებენ და მოდი ამ ბეთლის მერე აღარ გავაკეთოთ. ხო, რაც მინდა აღვნიშნო რა. კარგად ძის კადე ამ ბიტზეც. არ მოუკლავს მოუწყნავს გირჩევ რომ სიღვეს არ გახვიდე. სიმფონიურია ძმა სულ ბექები და ვუდეა ვუღეალღო და ათასობით კაცი ვარ ბაუნსე შენი ოცნება ვარ ტანკი და რომ მომბაძო და გძულდეს უსულ მაგრეთ ერთმანეთს ხარ ნაბოძ არ იყო და გშურდეს. ამბანი საწერად ვისწავლო შენ გინდა იმისთვის ასო რო იხარო იხარო ჯავრი და იბანო მიბაძო ბელეს და ფეხებზე სოკო გაიხარო. სულობითები აკეთო ვერ გახდები საბაშა სულ ხაზაბას პატივს არსემ და ხანაშა ნატაშა. აქ მოხვედი რო გიხმარო იცი მე ვარ ერთგული მაგრამ გოგომნება მოსა დღეს დაგიშვა მოტყუნი. ვარ სტეინჯიო მოკლე ფორმას ნუ იცმევ შენ უფრო ღას. შენ დახმარებაში გაიწევ. დახმარება დაგჭირდება ახლოს თუ კი მოიწევ და ხელის ფრა კი არა ბიჭო მაკლეს აღის გაგიხრევ. გადარჩი არსებობს მარველი წიგნები, ნაწერი, ნატიფი, ფაქტები, გაჩერდი, არა გაქვს საქმელი ფილმები, დაატყვე ბაქლები, ხუთლა გაქვს ქუჩაში ახტები, ახტი, დახტი, დოქტორ, გახდი, როგორ ხარ შენ ასე კარგი? საყვარელი ლოყები გაქვს, მგონი ცოტა შემიყვარდი, შევიტან ცვლილებას, გაყოლებ დინებას, ტრეკები სულ და არ ვაქცევ გინებას, მძივებად დავკინძავ შენაირ სირებს და ვაბაზრებ, კი რა ხარ დღიური ბინებად. მესამე. ნუ, ოკეი, ანუ ბიტმა რისი საშუალებაც მისცა, გამოიყენა კარგად, ანუ ფლოუების კუთხით ვიძახი რა. გადავედით დოკზე. რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ბიჭო, რაღაც მომრჩა. პირველად ამ ბიტის დედა შევეცი და მერე გესალმება ტოკი. მე მგონი მე პინო იმდენად მაფასებს ეგონა ვიყავი ისე ფროქი. კიდია კადე თუ ყლესავით მიყურებს ხო და ამუღამებს ქრაუში ზოგი. რომ ბიტის ინსპირაციაა ჰელიკოპტერი და დღეიდან გახდები კობი. ია მე თუ რამეს გავაკეთებ, იმიტომ რომ ყველა ჩემი ოპონენტი მინდა გავიარო. გამოხვედი იმისთვის რომ კარიერა აპიარო, Facebook-ზე ფოტოები გადააზიარო. ყველაფერი ზღაპარია, არაფერი გაბადია, ჩელაკი არ გაბარია, რამე ავიარო. ლაინები ნაგავია, ეგ ბარები სად არიან, მთავარია ოპონენტი უნდა აზიანო. ცხადია რომ ჰაიპისთვის გამოსული გოიმი ხარ, გამარჯვება გეხატია უნდა აღიარო. შემოვიდა ექიმი და მოვიშორე ბაქტერია, არ გამოვა ჩემი სფერო და ანაგვიანო. აი ეს საქმე არ გიშველის, არია ბაზაკორების ამეღანია ხარ, მე ვაპირებ გავანა თუ არა რატო გაიჩიტე ასე საიგავარაკო, როც გამოგწესიერად დაილაპარაკო. PVP-ს მიმწერე გართობა მომინდა და ვაიმედ მოსე გააძრე კოა. Underground-შიც კი არასდროს მიცდია ვინმესთან ბითებზე მქონოდა ბრძოლა. კოა მიპასუხა ცოტა ივარჯიშე, ეგეთი ტიპების ჯერიც ხომ მოვა. კადე სულ ბიტზეა და მაინც მომიგდეს იციან მაგარი დებილი როა. არცადაც წასულა ეს აკაპელები ბითებზეც გამომდის პანჩების შენება. რაუნდში სიმღერის შეტენვა არასდროს იქნება ნამდვილი შეტევა. აქ ყველას ეგო აქვს ბოზური თავით მგონია რეპერებს ერევა. ნამდვილი ჩემპია მოსული თავები დახარეთ ესტრადის წყლებმა. აქ ბევრი MC თუ განვითარდა, სქილები გაიზარდა და კადე რო დაიბადა ადგილი გაინახდა და მერე რა შენი ერთადერთი მიღწევა იქნება ოდესღაც ბეთში რო ჩანიშნეს ჩემთან. დებილო იკითხე ჩვენ შორის კრაუდი ვის უფრო ახსენებს ტაჰასთან ერთად რა ენა ღლება საიფერს ბაზრობ რა ენა დაება სპოცხელი დაადო კატეს იხდება უნიჭო ტიპების ეგოთი კვება იმენა ბითებზე კატების ხეფა. მე ვაფშე არ შევცვლი ფლოუს და შენთან შედარებით მაინც გამოვშტები ფაქი, რადგანაც მე მინდა ვაქრიო მეტოქე შენ გინდა ნაშებმა აქნიონ ტრაკი. შენ ერთი კეთილი ბიჭი ხარ იმენა რბილი ხარ რუსული მიახჩის ნაკი. მეგრელო მიაგი ცოტათი მიადგი მიყავი ლაინებს ეს არის დრაგი. მე არ გამომივა ასე მაგრამ და განახებ ასე როგორც ჩემი კატე შევაფასებ ეხა მაგიდას შენი ეგო ცოტა გავაბრაზე გაგიმაზე ყველა შენი ბანძი წარმოდგენა თავზე მაგრა გაითარსებ ერთი რო შემოგთავაზე განა მადრქენი გავიარე და გაწერე ქვაზე შეანელე ვერსი გარჩიე ბარი ბარზე ხო და დამებაზრე მაშინ როცა გააკეთებ ასე რაუნდი. ოკეი. ანუ ისევ რა, აი ცა. ესე. ოკეი. კაი. ხო, ანუ ისევ ლირიკულად დოკისკენ მიდის, რა თქმა უნდა, ეს რაუნდი. თუმცა ფლოუებით ამ რაუნდში კადემ უფრო მრავალფეროვნება აჩვენა რა. ხო, რავი, საბოლოო ჯამში ჩემი აზრით დოკმა გაიმარჯვა. კადეც დებიუტის კვალობაზე საკმაოდ კარგი იყო, გამოსასწორებელი აქვს დიქცია და მოსამატებელი აქვს ლირიკა, პანჩლაინები. ასევე დოკიც დახვეწავს ფლოუებს და ჩემი აზრით უფრო განსხვავებული დოკი იქნება, რა თქმა უნდა, თუ BPM-ზე იბეთლავა ისევ. ჩემი აზრით უნდა იბეთლავოს კიდეც. ხო, არ ვიცი. მეტი რა შეიძლება ითქვას. ხო, პრინციპში არაფერი რა. აი, პროსტა მესამე რაუნდის ბითი არ მომეწონა, იმიტომ რომ უფრო რაღაც საბაუნსო ბითი, ან უფრო ისეთი ბითი გაასწორებდა აგრესიული მესამე რაუნდში რა. დანარჩენი რავი.